ასოციაციის მარშრუტები. გამარჯობა, დღევანდელი გადაცემის თემა ახალგაზრდების განათლება და დასაქმება ემიგრაციაში. გადაცემას გაუძღვები მე, ჟურნალისტი ია მახარაძე, პროექტის ავტორი ნანა ლომიძე, ხმის რეჟისორი თეა ბიჭაშვილი. მიიღეთ მონაწილეობა ჩვენს გადაცემაში, შეგახსენებ ტელეფონის ნომრებს 240-91-92-240-92-92. გადაცემა ემიგრაციასა და ემიგრანტებზე. ყოველ სამშაბათს და ხუთშაბათს საღამოს 6-დან 7-მდე. როგორია ქართველი ახალგაზრდების არჩევანი მათი ცხოვრების მნიშვნელოვან ეტაპებზე? რას აძლევენ ისინი უპირატესობას? რა ღირებულებები ხდება ამ დროს ანგარის გასაწევი? როგორია მათი შინ და საზღვარგარეთ დაწყებული ცხოვრების გზა? ამ თემაზე საუბრობენ ახალგაზრდები. სტუდიაში ყავს სტუმრად მარიამ გოჩაშვილი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის და ჯიპას მიგრაციის მართვის პროგრამის მაგისტრი. ჩვენ გვექნება ჩართვა სკაიპის საშუალებით სტამბულიდან სოფო წკრიალაშვილი და ჰოლანდიიდან თათია შუშუნაძე. ჩაგვარდებიან ისინი, ასევე წარმოადგენენ საქართველოს ახალგაზრდა ელჩებს უცხოეთში. მოგესალმებით. მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. თქვენი მოწვევის მიზანი იყო ჩართულობა მიგრაციის მართვის პროგრამაში სამეცნიერო დონეზე. ჩვენ დავინტერესდით ამ საკითხით, თუ რამდენად არიან ქართველი სტუდენტები დაინტერესებული ამ საკითხით, ვინაიდან როგორც მოგეხსენებათ, საქართველოს განვითარებისთვის მიგრაციის მართვის საკითხები და ახალგაზრდებისთვის ცნობიერების ამაღლება არის გადამწყვეტი, თუნდაც ევროკავშირთან ინტეგრაციის საკითხებში დამეთანხმებით. და თქვენი კვლევის ობიექტი იყვნენ სტუდენტები. ეს მოიცავს სხვადასხვა საკითხებს მიგრაციის მართვაში. ეს არის შრომითი, ასე ვთქვათ, საკითხები, ჩვენი თანამემამულეების გენდერის საკითხები, დემოგრაფიული პრობლემები და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში თქვენ იკვლევდით უცხოეთში მცხოვრები ქართველი სტუდენტების მიგრაციის საკითხებს. ხო, ესეთი თემა ქონდეთ. ჩვენ გვაინტერესებს კონკრეტულად ის შეკითხვები, ის კვლევები, რა საკითხებს დაისვა თქვენს წინაშე და იგივე მიგრაციის მართვის პროგრამის ძირითადი, ასე ვთქვათ, მიზანი რა არის, რომელიც მუშაობს ჯიპას და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ერთობლივად. პროგრამაზე ვისაუბრებ, ეს არის გავაცნოთ ჩვენს სტუდენტ ახალგაზრდებს განსაკუთრებით. კი ბატონო, ეს არის სრულიად ახალი პროგრამა, სულ რაღაც 2 წელია რაც მიმდინარეობს და დაიწყო. ეს არის სამაგისტრო პროგრამა მიგრაციის მართვაში, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტისა და ჯიპას საერთო პროგრამა არის 2 წლიანი. საკმაოდ საინტერესო პროგრამა ეს არის, ინტერდისციპლინარული პროგრამა, რომელიც მოიცავს როგორც საერთაშორისო სამართლის კომპონენტებს, ადამიანის უფლებების კომპონენტებს, ასევე სოციალურ მეცნიერებებს, მაგალითად სოციალური კვლევის მეთოდებს, ასევე სასაზღვრო მართვასთან დაკავშირებულ საკითხებს. საკმაოდ საინტერესო პროგრამაა. ჩვენ ასევე გვქონდა სტაჟირება ერთკვირიანი ოლდენბურგის უნივერსიტეტში, რომელიც არის ჩვენი მიგრაციის მართვის სამაგისტრო პროგრამის პარტნიორი უნივერსიტეტი. იქ გავიარეთ კონსულტაციები ქაურ პროფესორებთან, როგორ უნდა გაგვეკეთებინა თუნდაც ეს კვლევა სამაგისტრო. საკმაოდ საინტერესო სტაჟირება იყო და ძალიან დაგვეხმარა ჩვენ ყველაფერში. რაც შეეხება ჩემს სამაგისტრო ნაშრომს, მე დაინტერესებული ვიყავი ქართველი სტუდენტების დამოკიდებულებით მას შემდეგ, რაც ისინი დაასრულებენ სწავლას, აპირებენ თუ არა ისინი საქართველოში დაბრუნებას. ჩემს გარშემო, ანუ ეს იდეა საიდან წამოვიდა, ჩემს გარშემო რამდენიმე, ანუ არიან ადამიანები, რომლებიც სასწავლებლად წავიდნენ უცხოეთში და შემდეგ ისე განვითარდა მათი ცხოვრება, რომ გადაწყვიტეს დარჩენა, მუშაობის გაგრძელება, სხვა პროგრამებზე სწავლის გაგრძელება და მაინ, ანუ შესაბამისად ეს არიან ქართული ახალგაზრდები, რომლებიც უნდა დაბრუნებულიყვნენ საქართველოში და ქვეყნის სამსახურში ყოფილიყვნენ და სინამდვილეში მათ ისე მოხდა, რომ დარჩნენ საზღვარგარეთ, ვინაიდან უკეთესი პირობები შესთავაზეს საზღვარგარეთ. ამიტომაც მაინტერესებდა
რამ გამარეობას ხვა სტუდენტებთან, რასაც მე არ ვიცნობ, ანუ რამდენად არის პროცენტული წილი იმ სტუდენტების, ვინც მიდის და შემდეგ უკან აღარ ბრუნდება, ან ბრუნდება, რა ახდენს მათ გადაწყვეტილებაზე გავლენას, ეს იქნება სამუშაო, ეს იქნება ოჯახი, ფინანსური დაინტერესება, საქართველოში არსებული ეკონომიკური მდგომარეობა. ეს ძირითადი კითხვები იყო ჩემს კვლევაში. სამწუხაროდ არ იყო ან დიდი მასშტაბების კვლევა, იმიტომ რომ მე პირადად რესურსი არ მქონდა, რომ ბევრი სტუდენტი გამომეკითხა უბრალოდ ონლაინ. როგორც შევწერი, კი. რამდენი სტუდენტი გამოკითხა? მე გამოკითხე 40. რა შედეგი დაიდო დაახლოებით? აი, ერთ საერთო პრობლემა რა გამოიკვეთა ეს არის? გამოკითხე, კი ბატონო, 48 სტუდენტი გამოკითხე, არ არის ბევრი, მაგრამ მაინც რაღაც კონკრეტული მიმართულებები გვიჩვენა. სტუდენტების უმრავლესობას არ ქონდა, დაახლოებით 40% არ ქონდა გადაწყვეტილი დაბრუნდებოდნენ თუ არა საქართველოში, დაახლოებით 25% ქონდა ნათქვამი, რომ დაბრუნდებოდა საქართველოში სწავლის შემდეგ. აუცილებლად დაბრუნდებოდა, არ ქონდა მნიშვნელობა. არა, მე კითხე, აპირებს თუ არა დაბრუნებას, იმიტომ რომ შეიძლება ბოლო მომენტში გადაეფიქრა ვიღაცას და ესე ზუსტი პასუხის გაცემა არ შეძლებოდა, ამიტომ მე ვეკითხებოდი, აპირებთ თუ არა დაბრუნებას. და აი რა იყო ძირითადი მიზეზი ის 40%, რომელიც უარს ამბობს სამშობლოში საცხოვრებლად და სამომავლო კარიერის შექმნის თვალსაზრისით დაბრუნებას? ძირითადი მიზეზი ეს იყო დასაქმების პრობლემები, კარიერის განვითარების, პროფესიული შეფერხების, ასე ვთქვათ, საკითხები, თუ ეს იყო, რომ მათ უბრალოდ სურთ ევროპაში ცხოვრება, მოსწონთ იმ ქვეყნის სტილი და უფრო მეტად არიან ინტეგრირებული იმ საზოგადოებაში? იცით არის, აი რა გამოიკვეთა მათ საინტერესო? ესე იგი, კითხვაზე, თუ რამ შეიძლება იმოქმედოს თქვენს გადაწყვეტილებაზე, დაბრუნდებით თუ დარჩებით, კონკრეტულად დაბრუნებაზე ან დარჩენაზე არ მქონდა, ორივე შემთხვევაზე მქონდა კითხვა. უმეტესობა ამბობდა, ეს იყო ფინანსური დაინტერესება, საინტერესო შემოთავაზება ჩემს ქვეყანაში ან ამ ქვეყანაში, სადაც ვწავლობ, სამსახური, ძირითადად იყო ეს კარიერული წინსვლა და ესეთ საკითხები, ეკონომიკური საკითხები, რომელიც ფინანსებთან იყო დაკავშირებული. ცოტა, ძალიან ცოტა პროცენტს ქონდა, რა თქმა უნდა, ოჯახი, ერთმა მხოლოდ ერთმა ადამიანმა თქვა, რომ ნოსტალგიის გამო შეიძლება დაბრუნდა საქართველოში. თუმცა, ანუ არ იყო ის, რომ უმეტე, ანუ ყველა ამბობს, რომ მე დავრჩები აქ, მაგრამ უმეტესობა ამბობს, რომ ფინანსური დაინტერესების შემთხვევაში გადავწყვეტ, უფრო გადაიწონება ჩემი დარჩენა დაბრუნების საკითხი იმისკენ, რომ დავრჩე ევროპაში. და ის 25%, რომელიც აპირებს საქართველოში დაბრუნებას, აქვს გარკვეული მოულოდინები? თუ სავალდებულოა დაბრუნება, მათთვის არის ძალიან ბევრი პროგრამა, რომელიც ავალდებულებს სამშობლოში დაბრუნებას, საქართველოში მუშაობს ძირითადად ამ პროგრამაზე. და უცხოეთშიც ვიცით, რომ არის ესეთი ტიპის საგრანტო პროგრამები ძალიან ბევრი, რომელიც გავალდებულებს, როცა დასრულდება ეს პროექტი, დაბრუნდე შენს ქვეყანაში. ну мере გააგზელებ თუ არა შენ სხვა ქვეყანაში კარიერის განვითარებას? ეს სხვა თემა, აი ესეთი სტუდენტები მოხდნენ საინტერესო. კი ბატონო, ეს კითხვაც მქონდა, თუ ვინ აფინანსებს თქვენს მიერ თქვენი სწავლას და საქართველოს მთავრობის მიერ დაფინანსებულ სტუდენტების რაოდენობა იყო ძალიან ცოტა, 1 თუ 2. შესაბამისად, ეს სტუდენტები, ვინც წასულები არიან იქ სასწავლებლად, არანაირად არ არიან დამოკიდებული ქვეყანაზე. ანუ ეს სრულიად მათი გადასაწყვეტია, დაბრუნდებიან თუ დარჩებიან. ეს არსებობს პროგრამა, რომელიც რომელიც აფინანსებს საქართველოს სტუდენტების სწავლას და ცხოვრებას საზღვარგარეთ, თუმცა შემდეგ ავალდებულობს, რომ უკან დაბრუნდეს. თუმცა ჩემს მიერ გამოკითხული სრულიად შემთხვევით შერჩეული სტუდენტებიდან ესეთები ძალიან ცოტა იყვნენ. შესაბამისად, მაგას ვერ ვიტყვით, რომ იმიტომ ბრუნდებიან უკან, რომ რაღაც კონკრეტული პროგრამა ამას ავალდებულებს. და თქვენ რა შეფასებები გააკეთეთ მეცნიერულ დონეზე საინტერესო ამ კვლევებმა, რა ინფორმაცია მოგცათ თქვენ? აი ზოგადი ფონი როგორია, თუნდაც დემოგრაფიული თვალსაზრისით, ვინაიდან ეს პირდაპირ კავშირშია ჩვენს დემოგრაფიულ საკითხებთან? აი ამასაც თუ გავუსვით ხაზი საინტერესოა. და თქვენი შეფასებები? მე მინდოდა მომეწიებინა საერთო ბაზა, თუ არსებობს ქვეყანაში საერთო სტატისტიკა, თუ რამდენი სტუდენტია ამჟამად წასული საზღვარგარეთ, და ესეთი სტატისტიკა არ გვაქვს, რაც მე მოვიძიეს, ანუ ოფიციალური სტატისტიკა არ გვაქვს, უბრალოდ გვაქვს წლების მიხედვით, რამდენი ადამიანი არის წასული
Ჩვენ ვაკვირდებით უნივერსიტეტებში ახლახანს დაიწყო ამოქმედება მიგრაციის მართვის პროგრამებმა, მათ შორის როგორც სალექციო კურსებში ჩაერთო, უნივერსიტეტში ვიცით რომ არსებობს მიგრაციის საკითხების კვლევის სპეციალური ცენტრი, მაგრამ როგორც ასე ვთქვათ შეცნობა, ინფორმირება სტუდენტების ფიქრობ უფრო დაბალ დონეზეა. ისიც არის, აი რამდენად არის დაინტერესებული, ან თქვენ რატომ დაინტერესდით ამ პროგრამით, რატომ აირჩიეთ სამაგისტრო? კი ბატონო, ჯერ გეტყვით, რომ ანუ ჩვენი პროგრამის გარდა მიგრაციის კომპეტენციის ცენტრის პროგრამა არის ეს, რომელიც თესავში არსებობს. არ გამიგია, რომ სხვაგან არსებობდეს რაიმე მსგავსი პროგრამა, რომელიც კონკრეტულად მიგრაციას ეხება და სწავლობს. რაც შემეხება მე ინტერნეტის საშუალებით სრულიად შემთხვევით შევიტყვი ამ პროგრამის შესახებ და ვინაიდან ბაკალავრიატზე მაქვს გარკვეული გარკვეულად ჩემი მიმართულება საზოგადოებრივი გეოგრაფია მოიცავს მიგრაციის საკითხებს და ამგვარ საკითხებს, უბრალოდ დავინტერესდი, რომ უფრო ხომალდ შემესწავლა და შესაბამისად ამიტომ ჩავაბარე ამ სამაგისტრო პროგრამაზე და სხვათა შორის იმედებიც არ გამიცრო ნამდვილად საინტერესო პროგრამა. ბევრი დაინტერესებული ამ პროგრამით. ჩვენ ვიყავით პირველი ნაკადი, 2 წლის წინ და 7 სტუდენტი ვართ, ვინც დავამთავრეთ. შემდგომში უფრო, ანუ შემდგომ წლებში უფრო და უფრო მოემატა სტუდენტების დაინტერესება. და ეს ბავშვო სტუდენტები ძირთადი საკვლევი საკითხები რა არის? რას ირჩევენ მიგრაციის მართვის? ჩვენ ესე იგი ძირითადად სწავლობთ, კი ბატონო, ანუ შეიძლება ითქვას, რომ ნახევრად ეს არის საერთაშორისო სამართლის პროგრამა, რომელიც შეისწავლის ადამიანის საერთაშორისო უფლებების სტანდარტებს, რომელიც მიგრაციის მიმართულებით ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ მიგრაცია არის ქვეყნებს შორის ადამიანის, ანუ მიგრანტი არის ადამიანი, რომელიც გადაკვეთავს საზღვარს ერთი ქვეყნიდან მეორეში, შესაბამისად თავისი უფლებები უნდა იცოდეს. ანუ მიგრაციის ეკონომიკაც. კი ბატონო, მიგრაციის ეკონომიკაც ვისწავლეთ, კვლევის მეთოდები ვისწავლეთ, საზღვრის მართვასთან დაკავშირებული საკითხები შევისწავლეთ. ძალიან, ანუ ისეთი პროგრამა, რომელიც მრავალმხრივი არის და მოიცავს საკმაოდ ბევრ საკითხს, მხოლოდ ერთი მიმართულებით არ ვითარდება. მარიამ, ბევრია თქვენ შორის, ახალგაზრდებს შორის ისეთი ახალგაზრდა, რომელიც სტიქიურად აპირებს გაემგზავროს უცხოეთში, თუ უფრო ინფორმირებულია მეტად და მეტად ცდილობს გაერკვეს და გარკვეული ინფორმაცია მიიღოს, ვიდრე გაემგზავრება ამ თუ იმ ქვეყანაში. დამოუკიდებლად, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ისინი მეგობრების ინფორმაციის დონეზე იყვნენ ხოლმე. სხვათა შორის, ჩემს გარშემო ვინც არის ამ მეგობრები ნაცნობები, ვინც წავიდა საზღვარგარეთ, ყველამ, ანუ ძალიან დეტალურად მოიძია ინფორმაცია, სად უნდა ეცხოვრა, სად უნდა ესწავლა, რამდენი უნდა გადაეხადა, ან ეს სტიქიურად რომ უბრალოდ ადგეს და წავიდეს, არავინ არ წასულა. ძირთადად ვინც წავიდნენ, განათლების მისაღებად წავიდნენ, შესაბამისად იცოდნენ სად აბარებდნენ და ასე შემდეგ. ანუ ეს სტიქიურად ჩემს გარშემო არავინ არ წასულა, რომ უბრალოდ ადგა, წავიდა, გადაკვეთა და იქ არ იცის რა ელოდება. თუმცა ალბათ ესეთი ადამიანებიც არიან. თქვენ პირადად აპირებთ უცხოეთში? მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ გავაგრძელო სწავლა უცხოეთში და ნახოთ, გავაკეთებ ალბათ ყველაფერს ამისთვის. იმედია შემდეგ დაბრუნდებით.
კი არა, იცით რა არის. ხათაშორის ესეც საინტერესო საკითხია, ჩემ მეგობრები ვინც იყვნენ, ვინც მიდიოდნენ, ყველა ამბობდა რომ ანუ აუცილებლად დაუბრუნდება, იმიტომ რომ ვერ წარმოედგინა ცხოვრება საზღვარგარეთ და შემდეგ იქ ისე მოხდა რომ რაღაც აზრი ეცვლებათ, დამოკიდებულება ეცვლებათ. ესეც ძალიან საინტერესო ალბათ. აი სოფოს კრიალაშვილი გვისმენდა თურქეთიდან. იმედია, სოფო გესმით ჩვენი? არის მის ქვენი ხმა სოფო, იქნებ მიკროფონი ჩართოთ. ჩემი გესმით? დიახ, ახლა მესმის, დიახ. სოფო, გვისმენდით, ჩვენ სტუმრად ყავს სტუდენტი მარიამ გოჩაშვილი, რომელმაც დაიცვა სამაგისტრო თემა თქვენ შესახებ, ანუ თქვენ შესახებ იკვლევდა ინფორმაციას, თუ რამდენი სტუდენტი აუცხოეთში და სულ თუ არა მათ სამშობლოში დაბრუნება და რა რესურსით დაბრუნდებიან, ხომ? ძირთადად საკვლევი ობიექტი იყო მაღალ კვალიფიციური ახალგაზრდა უცხოეთში, რომელიც ეუფლება განათლებას. სოფო, თქვენ ასევე ახალგაზრდა ელჩი ძანდებით თურქეთში. მოდით აი ამ საკითხით დავიწყოთ, რამდენად მნიშვნელოვანია ეს პროგრამა და უწყობს თუ არა ხელს ახალგაზრდების გაერთიანებას და სამშობლოსთან კავშირს. რომ არა, ეს პროგრამა ალბათ მარიამსაც გაუჭირდებოდა სხვადასხვა ქვეყნებში, თუნდაც დაეწყო კვლევა, ხო? მარიამიც დამეთანხმება ალბათ და თქვენთან კითხვები ექნება დამატებით. დიახ, გისმენთ. მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ მუდმივად ინტერესდებით ახალგაზრდების თემებით. განსაკუთრებით თურქეთ საკმაოდ დიდ ყურადღებას უთმობ და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა თქვენ და თქვენს გადაცემას. გისმენით გადაცემის დაწყებისთანავე და ჩემი ყურადღება მიიქცია იმან, რომ 48 სტუდენტი გამოუკითხავს და 48 სტუდენტი დაახლოებით მხოლოდ არის ანკარაში დღესდღეობით, ქართველი სტუდენტი, და მინდა გითხრათ, რომ პირადად ჩემი გადმოსახედიდან და დღეს რასაც უყურებ თურქეთის სტუდენტებში, მათი დიდი ნაწილი ბრუნდება სწავლის დამთავრებისთანავე საქართველოში. სხვა საკითხია ის, ისინი შემდეგ როგორ განაგრძობენ თავის საქმეს? დიახ, მარიამ გაწყდა კავშირი მარიამთან. დაურეკავთ მარიამს შემდგომში. დიახ, აქვთ კავშირი. დიახ, მარიამ, გისმენთ. ვინც რჩება, ძალიან იშვიათია ასეთი სტუდენტი, უმეტესობა მიდის საქართველოში და დღეს თურქული ენის ცოდნა ჩვენ ქვეყნისთვის არის საცოცხლოდ მნიშვნელოვანი. აღსანიშნავია, რომ სტუდენტების უმეტესობა მიდის ევროპასა და ამერიკაში. ძალიან კარგია, რა თქმა უნდა, ევროპასა და ამერიკაში არის ძალიან მაღალი დონის განათლების მიღების შესაძლებლობა. თუმცა არ უნდა იყოს მეორე პლანზე გადაწეული ის ქვეყნები, რომლებიც საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვან პარტნიორებს წარმოადგენენ, როგორც არის თურქეთი, ჩინეთი და ასე შემდეგ. ანუ ის დეფიციტური ენები, რომელიც ძალიან ცოტა მიცეს დღეს საქართველოში, არ უნდა იყოს ყურადღების მიღმა დატოვებული. დიახ, სოფო, რა შეგიძლია გვითხრათ კონკრეტულად აი ამ პროგრამის შესახებ? ახალგაზრდა ელჩების პროგრამამ რა შესაძლებლობები მოგცათ პირადად თქვენ, რომ თანამედროვე თურქეთისთვის გაგეცნოთ იგივე თანამედროვე საქართველო? განსაკუთრებით სამეცნიერო წრეებში აქ ამას მნიშვნელობა. რა თქმა უნდა, მართალი ბრძანდებით, საქართველოს ახალგაზრდა ელჩების პროგრამა არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომელსაც ამჟამად ხელმძღვანელობს დიასპორის საკითხების სახელმწიფო მინისტრის აპარატი და ყველანაირ გვერდში გვიდგას თითოეულ ახალგაზრდა ელჩს ჩვენ ღონისძიებებში. თურქეთი საკმაოდ სპეციფიური ქვეყანაა მოგეხსენებათ და არ გავს ევროპულ ქვეყნებს და ამერიკას და თავისებური მიდგომა ჭირდება ყველა საკითხში. აქვს ძალიან დიდი დიასპორა და ამ პროექტის ძალიან დიდი დამსახურებაა ის, რომ ჩვენ აქტიურად ვართ ჩართული როგორც თურქეთის, ასევე საქართველოს მიმდინარე პროცესებში და მჭიდროდ ურთიერთობთ როგორც ძველ ქართველებთან, ჩვენებურებთან, ასევე სტუდენტებთან, რომლებიც ყოველ წელს ახალი ნაკადი ჩამოდის საქართველოდან და ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი პროექტია თითოეული სტუდენტისთვის, რადგან ყველას აქვს შესაძლებლობა მიიღოს მონაწილეობა და ღირსეულად წარმოჩინოს საკუთარი ქვეყანა და გააცნოს თურქეთს.
Сопо ახსენე ასევე ისტორიული დიასპორა და ახალთაობის წარმომადგენლები. Გაქვთ ამ სტუდენტებთან კავშირი ძველ ქართველებთან? Კი, რა თქმა უნდა, მაქვს კავშირი. ჩავთვლილობ, რომ ყველა ღონისძიებაზე თუ არა უმეტესად მოახერხოთ მათთან ჩავიდე, როგორც სტუმრად, ასევე მათთან ერთად დავგეგმო და განახორციელო სხვადასხვა ღონისძიება, რადგანაც არის ჩვენ ქვეყნის აცოცხლად აუცილებელი. Сопо, კვლავ გაწყდა კავშირი. დიახ, გისმენთ, Сопо? კი. აღნიშნეს, არის დიასპორული სტაჟირება, რომელსაც ასევე დიასპორის სამინისტრო ხელმძღვანელობს. შარშარ მიყავი მე ამ პროექტის მონაწილე და მნიშვნელოვნად უწყობს ხელს საცხოვრებლად მყოფი ახალგაზრდების ჩართვას საქართველოში მიმდინარე პროცესებში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი. შარშანგავი არის ერთთვიანი სტაჟირება დიასპორის საკითხების სახელმწიფო მინისტრის აპარატში და ეს ჩემთვის იყო ძალიან ბევრის მომცემი, რადგან სახელმწიფოს ყურადღება და ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული ქართველისთვის, რომელიც განათლებას იღებს ნებისმიერ უცხო ქვეყანაში. დიახ, Сопо, თქვენ ახსენეთ, რომ 59 სტუდენტი სწავლობთ იმ უნივერსიტეტში, ხო? სადაც თქვენ? არა, მე ზოგადად სტამბოლში. დიახ. სტუდენტი შეიძლება დავთვალოთ ანკარასა და სტამბოლში, ან თვალსალკე. საკმაოდ დიდი რაოდენობა დღესა ქართველი სტუდენტების, პირადად დაფინანსებაზე საუბრობთ თქვენ და მე პირადად მაქვს თურქეთის სახელმწიფო სტიპენდია, თუმცა ეს არ ითვალისწინებს იმას, რომ მე აქ დავრჩე, ესეთი მოთხოვნა არ ყოფილა და აგვიმუშო. ნებისმიერ დროს, როცა დავამთავროთ, მე შემიძლია ჩამოვიდე ჩემს ქვეყანაში და ვიმუშაო იქ, სადაც მინდა და თურქული ენის ცოდნა, ფიქრობ, რომ ამ მხრივ იქნება ძალიან გადამწყვეტი ფაქტორი ექნება ამას. და როგორ ცხოვრობენ ახალ ქართველი ახალგაზრდები? მუშაობენ, არის დასაქმების შესაძლებლობები თურქეთში? თქვენ რომ მიიღოთ გადაწყვეტილება, რომ კარიერა განივითაროთ თურქეთში, არიან ესეთი ახალგაზრდები, რასაც იგივე მარიამი იკვლევს და მარიამსაც აქვს შეკითხვები თქვენთან? დიახ. იცით, დასაქმების საკითხი, ესეთი საკითხია, რაც არის ძალიან ინდივიდუალური, მე ესე ვფიქრობ. რა თქმა უნდა, შესაძლებლობა დასაქმებისა ყველგან არის, როგორც თურქეთში, ასევე ნებისმიერ სხვა ქვეყანაში, ასევე საქართველოში. თუმცა ეს არის ძალიან ინდივიდუალური საკითხი და ამის გაზოგადება ვფიქრობ, რომ ცოტა საკამათოა. ან ძირითადად მაინც თურქეთი ის ქვეყანაა, სადაც კვალიფიკაციას იმაღლებენ სტუდენტები და ჩამოდიან მერე საქართველოში. კი, ასე ხდება, მაგრამ საზღვარგარეთ განათლების მიღება არის ისეთი რამ, რომ როცა მიდიხარ ერთ ქვეყანაში და იღებ განათლებას, ეს არის, როგორ ვთქვა, იწამლები საზღვარგარეთის რაღაც კარგი რაღაც, ასე ვთქვა. ეს არის ვერ ჩერდები, ასე ვთქვა, და ანუ გაგსურული, რომ კიდევ წახვიდე და მიიღო სხვა ქვეყნის გამოცდილება. რადგან ერთ ქვეყნის გამოცდილება და ენების ცოდნა ზოგადად ჩვენი ქვეყნისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან ვართ ძალიან პატარა ქვეყანა და ჩვენი ენა იცის ძალიან 5-6 მილიონმა ვთქვა მსოფლიოში და თურქეთის მოსახლეობაში 80 მილიონი. ანუ ძალიან ჩვენი შესაძლებლობები არის ძალიან მწირი და ჩვენ თუ არ გვეცოდინება სხვადასხვა ენები და ვერ შეძლოთ მათა კომუნიკაციას, ეს იქნება ჩვენთვის ძალიან ცუდის მომტანი. ასე ვენების ცოდნა სხვადასხვა ქვეყნებში წასვლა და განათლების მიღება, თუმცა საქართველოში დაბრუნება და ამ ყველაფრის საქართველოს მომავლისთვის გამოყენება არის ძალიან მნიშვნელოვანი. წარმატებებს გისურვებ, Сопо. მარიამ მოხდა კითხვები? მარიამ მოხმარ გაქვთ კი. ერთ კითხვას დაუსვამ. გამარჯობა, Сопо. გამარჯობა მარიამ, მოგესალმები, წარმატებებს გისურვებ. დიდი მადლობა შენც ასევე, Сопо. შენ დაასახელე ორი პროგრამა, ესე იგი ელჩების პროგრამა და ასევე სტაჟირების პროგრამა, რომელიც შენთვის არის ცნობილი. პირველი კითხვა ეს არის, შენს გარშემო ვინც არიან ახალგაზრდები, ან ვისაც იცნობ, ან უბრალოდ გაგიგია მათ შესახებ, მათ თუ იციან ამ პროგრამების განხორციელების შესახებ და ჩართულები თუ ყოფილან და ზოგადად შემდეგ რა გავლენა მოუხდენია მათ мотиваციაზე უკან დაბრუნების შესახებ? და კიდევ არსებობს რამდენიმე პროგრამა, რომელიც მე სამაგისტრო ნაშრომის წერის დროს მოვიძიე. ეს არის მაგალითად თანამემამულე GST საიტი, რომელიც
სტორედ დიასპორის წარმომადგენლებისთვის არის გათვლილი და მაგაც სხვადასხვა პროექტების შესახებ არის ინფორმაცია. ასევე IOM-ს საერთაშორისო ორგანიზაცია IOM-ს აქვს მაღალკვალიფიციური მიგრანტების დაბრუნების პროგრამა. აი სხვა პროგრამების შესახებ თუ გსმენიათ და ზოგადად თუ ყოფილხართ ჩართული ან შენი მეგობრები თუ ყოფილან ჩართული და თქვენს მოტივაციაზე საქართველოში უკან დაბრუნების შესახებ რამე გავლენა თუ მოუხდენია ამ პროგრამებს? რა თქმა უნდა, ჩემს საუბარში აღნიშნა კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ჩემთან ერთად ჩართული იყო ძალიან ბევრი ჩემი ნაცნობი და მეგობარი, როგორც დიასპორულ სტაჟირებაზე, ასე ახალგაზრდა ელჩის პროგრამაში. მათ ცნობილია ეს პროგრამა და საკმაოდ აქტიურად იღებენ მონაწილეობას. პირადად ჩემი ხელმძღვანელობით არის შექმნილი Facebook-ზე გვერდი ქართველ სტუდენტთა გაერთიანება თურქეთის რესპუბლიკაში და ყველას აქვს ინფორმაცია ამ პროექტებზე. ძალიან ბევრი სტუდენტი იყო ჩართული და როგორც ვიცი, რამდენიმე სტუდენტი დასაქმდა კიდევაც დიასპორული სტაჟირების შემდეგ, თუ ხდები, არ იყო ეს ბევრი, მაგრამ ერთ შემთხვევაში რომ იყოს, ეს უკვე ძალიან ბევრ ამას ნიშნავს. ასე ვფიქრობ, ანუ ეს ნიშნავს, რომ პროექტს აქვს თავისი შედეგი და რა შეეხება ახალგაზრდა ელჩის პროგრამას, ამაზე ინფორმაციაც თითქმის ყველასთვის ცნობილი სოციალური ქსელებიდან ყოველ შემთხვევაში ყველა იგებს ამას და ინტერესდებიან. რა თქმა უნდა, საქართველოში დაბრუნებას ეს თავისთავად უწყობს ხელს, იმიტომ რომ რაც უფრო მეტად ხარ კავშირში შენს ქვეყანასთან, მით უფრო მეტად გქონს იმის მოტივაცია, რომ დაბრუნდე და უფრო მეტი გააკეთო. რაც ნაკლები კავშირი გქონდა. კავშირი იწყდება. არეალურ კონცენტროს ხელს უწყობს. იმედია, ოფლად გავეცი. კი, საფო, დიდი მადლობა. მადლობა სოფო, წარმატებებს გისურვებ და ჩვენ გვექნება კავშირი თქვენთან აუცილებლად, ვინაიდან თქვენი საშუალებით, ჩვენ ვეცნობით ქართველი ახალგაზრდების განათლების დასაქმების საკითხებს თურქეთში. უმესი მადლობა და წარმატებებს გისურვებ. ჩვენ დიდი ხანია ჰოლანდიიდან გველოდება, ტელეფონის საშუალებით გვერთვება თათია ჟუჟუნაძე. თათია, მოგესალმებით. მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ მომეწონა შეხვედრა. აი, პირიქით მადლობა თქვენ, რომ ჩვენთვის დრო გამოძებნეთ. თათია, საინტერესოა, როგორ დამკვიდრდით ჰოლანდიაში, როგორ რატომ აირჩიეთ ჰოლანდია და განათლების და დასაქმებისთვის რა პირობებია, ვინაიდან ჩვენ გადაცემს მთავარი თემა, ნამდვილად ეს არის, რომ პასუხი გაეცეს ამ საკითხებს, თუ როგორ ცხოვრობენ ქართველი ახალგაზრდები სხვადასხვა ქვეყნებში, რა შესაძლებლობები აქვთ მათ საკუთარი პიროვნების თუ პროფესიული მიმართულებით განვითარებისთვის. დიახ. დიახ, ჰოლანდია მაგმხრივ განათლების მიღების ხო ძალიან მიმდიდარე ქვეყანა არის ახალგაზრდებისთვის, იმიტომ რომ ეს არის ფაქტობრივად ერთადერთი არა ინგლისურენოვანი ქვეყანა, სადაც ხელმისაწვდომია განათლება ინგლისურ ენაზე, როგორც საბაკალავრო პროგრამები, ასევე სამაგისტრო პროგრამები. ფაქტობრივად ყველა პროფესორი საუბრობს როგორ გამართულად ინგლისურ ენაზე და არის ძალიან მაღალი დონის სწავლება. ჰოლანდიის უნივერსიტეტები ნამდვილად ხვდებიან ევროპის მოწინავე 5-10 ათეულში უნივერსიტეტებში. შესაბამისად ძალიან კარგი პირობები არის იმისთვის, რომ მიიღოს სხვადასხვა სფეროში პროფესიული განათლება. მეორე მხრივ, დიახ. ჩემთვის როგორც ცნობილია, თქვენ ბერლინში სწავლობდით და საინტერესოა ისიც, რომ სამაგისტრო ნაშრომის კვლევითი სტაჟირება გაიარეთ ერთ-ერთ წამყვანი იურიდიულ კომპანიაში და ძალიან კარგია, როცა ქვეყანა აძლევს სტუდენტს ესეთ შესაძლებლობას, ანუ პრაქტიკულად ეუფლები საკუთარ პროფესიას. მაგრამ შემდგომ თქვენ გარკვეული პრობლემები შეგექმნათ უფლებებთან მიმართებაში. აი საკითხი მაინტერესებს, ვინაიდან ყოველი ჩვენი ქართველი სტუდენტისთვის ეს არის საკვანძო საკითხი, იმიტომ რომ ბერლინში თქვენ ქონდათ ძალიან კარგი შემოთავაზება ერთ-ერთ წამყვან აგრალურ კომპანიაში, ხო, როგორც ჩემთვის ცნობილია, და ერთ-ერთი პრობლემა იყო, რომ თქვენ არ იყავით ევროკავშირის მოქალაქე და ამიტომ უარიგე თქვათ დასაქმებაზე. აი ეს საკითხები, რომელიც აწუხებს სტუდენტებს, თუნდაც დასაქმების თვალსაზრისით, იმიტომ რომ ეს პრაქტიკული გამოცდილება, რომელიც შემდგომ შეიძლება სამშობლოში გაუჩნდეს სურვილი დაბრუნების ახალგაზრდას, ძალიან გამოადგება ჩვენ ქვეყანას, ხომ ეს გამოცდილებაც, არა მხოლოდ თეორიული ცოდნა. აი რა სიტყვით ამ
ამის შესახებ და რა უნდა გააკეთოს ჩვენმა სახელმწიფო მესარი შრომითი ხელშეკრულებების საკითხი და ასე შემდეგ. ანუ რა ბარიერი იყო ეს თქვენთვის და დღეს ჰოლანდიაში რა საქმიანობთ? მაგახსენებთ, ეს გერმანია ამხრივ ძალიან სპეციფიური ქვეყანა არის, ძალიან მკაცრი დამოკიდებულება აქვთ იმ მიგრანტების მიმართ, რომლებიც კვალიფიცირებიან, როგორც ეგრეთ წოდებული high skilled მიგრანტი, მაღალ კვალიფიციური. ანუ მათთვის არ არის პრობლემა დაბა ანაზღაურებადი დაბა პოზიციებზე მიგრანტების მიღება და დასაქმება, მაგრამ ეს ესახება იურიდიულ სამსახურს, ფინანსურ სამსახურს და ასე შემდეგ. მაშინ არიან ძალიან მკაცრები. და ჩემ შემთხვევაში ეს იყო პრობლემა, რომ მათ არ უნდათ რომ იურიდიულ პოზიციაზე დაესაქმებინათ არა მხოლოდ ევროკავშირის მოქალაქე, არამედ მათ განსაკუთრებული მოთხოვნა ჰქონდათ, თვითონ პოლიტიკა იყო ბერლინის, ბუნდესლანდის, ან ესეთი, რომ ყოფილიყო გერმანიის მოქალაქე. ანუ ეს არის სპეციფიური დამოკიდებულება გერმანიის, რაც ჰოლანდიას არ აქვს. ჰოლანდია ამხრივ შეიძლება ითქვას, რომ ევროპაში არის ყველაზე ლიბერალური, დანიას საერთაშორისო გარემო არის და მაქსიმალურად უწყობენ საერთაშორისო სტუდენტებს ხელს, რომ აქ დასაქმდნენ. ეს იქნება სტაჟირებებიც, ეს იქნება სხვადასხვა პროფესიული გადამზადების პროგრამები. ანუ ამ მხრივ და კიდევ ძალიან მარტივია სამუშაო ვიზის მიღება, როდესაც უკვე შენ იყავს დამსაქმებელი. დამსაქმების პოვნა ეს რა თქმა უნდა თითოეული სტუდენტის მომდევნებაზე არის და ენთუზიაზმზე და ანუ განათლებაზე, რა თქმა უნდა, და იურიდიულ სფეროში სადაც მე მუშაობ, ეს შედარებით თულია, იმიტომ რომ იურიდიული არის სფერო, სადაც ყველა ქვეყანას თავის სამართალი აქვს და ამ მხრივ შეზღუდული არის ვაკანსიები. თუმცა, როდესაც ამთავრებისას ფაკულტეტს, როგორც არის მაგალითად ბიზნეს ადმინისტრირება, მარკეტინგი და ასე შემდეგ, ეს სფეროც მარტივია და ნამდვილად შემიძლია ვთქვა, რომ ჰოლანდია ამაში ყველანაირად ხელს უწყობს. ხელშეწყობა გამოიხატება იმაშიც, რომ რაღაც გარკვეულ ტიპის გადასახადებს უმცირებს, დამწყებ ექსპერტებს, ანუ ახალჩამოსულ პროფესიულად დასაქმებულ ახალგაზრდებს, ასევე სტუდენტებს და ესეთი შეღავათები ჰოლანდიის სახელმწიფოს მხრიდან ყოველთვის არის. გერმანიის პრობლემა როგორ უნდა მოგვარდეს, იმაშიც ეკითხეთ, მე ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ნუ ეს გერმანიის არაო, ჩვენი სტუდენტების და კურსდამთავრებულების უფლებები, აი საკითხებია მნიშვნელოვანი. აი ჩვენი სტუდენტების უფლებები და შემიძლია ის გითხრათ, რომ როდესაც დამთავრებს სტუდენტი, მას იმ წამსვე graduation-ის დღესვე შეუძლია შეიტანოს საიმიგრაციო ცენტრში თავისი დიპლომი ნიშნებთან ერთად და მოითხოვოს ერთწლიანი სამუშაო ძებნის ვიზა, რომელიც ავტომატურად ეკუთვნით, ანუ არ არსებობს შემთხვევა, რომ ამაზე მას ეთქვათ უარი. როდესაც ისინი იღებენ განათლებას ჰოლანდიაში, მათ ეს ერთწლიანი უფლება, რომ იყვნენ ქვეყანაში, იმუშაონ ნებისმიერი შრომითი პირობებით, ანუ არ არის არანაირი შეზღუდვა საათებზე, არანაირი შეზღუდვა ხელფასზე, მათ აქვს უფლება ნებისმიერი პირობით იმუშაონ და დასაქმდნენ და გადაიჩინონ თავი მანამ, სანამ ისინი თავიანთ სასრულ სამსახურს იპოვნიან. ანუ ეს ერთი წელი მათ აქვთ და ამას ჰოლანდიის სახელმწიფო ძალიან მარტივად აძლევს. ამ ერთი წლის განმავლობაში, როდესაც ისინი იპოვნიან პერმანენტულ დამსაქმებელს, ესე ვთქვათ, ის რომელიც გაუგრძელებს ვიზას უკვე და სამუშაო ძებნის ვიზიდან გადავლენ უკვე სამუშაო ვიზაზე, ეს პრობლემა უკვე გვარდება და ანუ თვითონ ინდივიდუალურად სტუდენტ არ აქვს უფლება, რომ ეს წელიც რომ მოიწურება, თვითონ შეიტანოს სამუშაოს ვიზაზე. ანუ აუცილებლად ამას აკეთებს უკვე ნაპოვნი დამსაქმებელი. და ამას დამსაქმებელი როდესაც აკეთებს, უკვე ქვეყანაში დარჩენა რთული აღარ არის და შეგიძლია რომ ჩვეულებრივად შრომითი კოდექსი, რაც მოქმედებს ჰოლანდიელებზე, იგივე მოქმედებს უკვე ამ დასაქმებულ ახალგაზრდებზეც და იგივე პირობებით, თანაბარ პირობებში მუშაობთ ყველანი. განკარგი მოდელია, თუ გაითვალისწინებს საქართველოს დამსაქმებლებიც ახალგაზრდების მიმართებაში, განსაკუთრებით უკაცრავად თიხ ჩაგერთეთ. ხო, ძალიან კარგი მოდელია ნამდვილად და კიდევ არის ის, რომ ძალიან ხელს უწყობენ აქ დასაქმებულებს იმაში, რომ სწრაფად ისწავლონ აქაური ენაც. თუმცა არ არის ეს რადიკალური მოთხოვნა, რომ აუცილებლად ჰოლანდიური კარგად უნდა იცოდე, რომ დასაქმე. ამაშიც შეღავათ სულ. სამუშაო ენა ინგლისური შეიძლება. შეიძლება იყოს ინგლისური, უბრალოდ იურისტის შემთხვევაში მოთხოვნები ყოველთვის ბევრად უფრო მკაცრი არის, მაგრამ ზოგადად სხვადასხვა პროფესიებზე ძალიან ლიბერალურად უძგებიან. ჰოლანდია ნამდვილად იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ შენ აქ სხვა ქვეყნიდან მოდიხარ და მიიღო შესაბამისი პროფესიული გამოცდილება და დაბრუნდე შენს ქვეყანაში. არც ასეთი მკაცრი პირობები არ აქვს, რომ აუცილებლად 3 და 4 წელი აქ იმუშავებ და შენ არ დაბრუნდები, ანუ ასეთი
მითქმაც არ არის, იმიტომ რომ ბაზარი ძალიან ადვილად ცვალებადია, რამდენი ემიგრანტი შემოდის, იმდენი უკან მიედინება და ამ მხრივაც ძალიან მარტივად უძგებიან, რომ შეიძლება შენ მხოლოდ ერთი წლის მინდოდეს გამოცდილების მიღება და შემდეგ დაბრუნდა შენ ქვეყანაში. ამიტომ ჰოლანდია შემიძლია ვთქვა, რომ ყველანაირად კარგი ქვეყანაა იმისთვის, რომ აქ მიიღო განათლება და შემდეგ გამოცდილება. მარიამს თქვენთან შეკითხვები აქვს. მარიამ გოჩაშვილი, სამაგისტრო პროგრამა მოამზადა სწორედ უცხოეთში მცხოვრებ სტუდენტებზე, თქვენ ხართ სამიზნე ჯგუფი და დღესაც აგრძელებს ამ კვლევებს და მარიამს შეკითხვები აქვს გარკვეულად. მოგესალმებით თათა, თუ არ ვცდები. თათა, ესეთი კითხვა გამიჩნდა ძალიან ბუნებრივი, ანუ თუნდაც თქვენთან ჰოლანდიაში, როდესაც არანაირი პრობლემა არ არის დასაქმების, ენის თითქმის პრობლემა არ არის, ანუ თქვენ და თქვენს გარშემო ვისაც იცნობთ ქართველებს, ვინც არიან მაღალკვალიფიციური კადრები ან ჯერ მხოლოდ სტუდენტები, რამდენად გაქვთ იმის სურვილი ან მოტივაცია, რომ საქართველოში დაბრუნდეთ, როდესაც ანუ ესეთი კარგი შემოთავაზებები შეიძლება მან გქონდეთ, ან თუ აპირებთ, ან თუ იცნობთ იმ ადამიანებს, ვისაც თქვა თქონიათ შემოთავაზება, მაგრამ მაინც დაბრუნდნენ საქართველოში? მე ვიცნობ ადამიანებს, რომელსაც ჰქონია შემოთავაზება და მაინც დაბრუნდნენ საქართველოში. მე პირადად მათ შორის ვარ, მიუხედავად იმისა, რომ დღეს აქ მუშაობ, აუცილებლად გეგმავ, რომ 2-3 წლის მერე საქართველოში დავბრუნდა და ფაქტობრივად ალბათ ერთი ორს ვიცნობ ისეც, რომელსაც საბოლოოდ აქ აქვს გადაწყვეტილი დარჩენა. ჩემი თანატოლები, როგორც ჰოლანდიაში, ისევე სხვა ქვეყნებში, ერთადაც მიზანმიმართულია იმისკენ, რომ დაბრუნდნენ საქართველოში. და ვიცი, აქ ესეთი დამოკიდებულება არის და თათა, ეს რა მოლოდინებია, საინტერესოა სწორედ ის სტუდენტები, რომლებიც ახსენეთ და თქვენი მაგალითით საინტერესოა, ეს გარანტირებული სამსახური ელოდება თუ ჯერ არ აქვთ ინფორმაცია საქართველოში რა გარემო დახტება და რა შესაძლებლობებს მისცემს საკუთარი ქვეყანა მათ რო დასაქმდნენ? აი ეს როგორ ხდება, საინტერესოა? იმიტომ რომ ფიქრობ მარიამისთვისაც საინტერესო იქნება, როგორც კვლევის ობიექტი, ვინაიდან ძალიან ბევრი ახალგაზრდა ვიცი, ვინც ჩამოვიდა და ვერ მოიძია შესაბამისი, შესაფერისი სამსახური თავისი პროფესიით რასაკურველი, ან მისთვის ანაზღაურება იყო შეუფერებელი და კვლავ წავიდა სხვა ქვეყანაში, ან იგივე იმ ქვეყანაში წავიდა, სადაც ის ცხოვრობდა და სწავლობდა. ან მუშაობდა. დავაზუსტებ, ანუ თქვენ მეუბნებით ახალგაზრდებს, რომლებიც აქ მხოლოდ ისწავლეს და შემდეგ დაბრუნდნენ, თუ მათ რომ? არა, საუბარია თათა იმ სტუდენტებზე, რომელთაც აქვთ მოლოდინი სამშობლოში კარგ პოზიციაზე დასაქმების საკუთარი პროფესიის შესაბამისობაში საუბარი, რომელმაც ისწავლა, განათლება მიიღო და სურს მერე ამ განათლებით დასაქმდეს საკუთარ ქვეყანაში შესაფერისი ანაზღაურებით, რა თქმა უნდა. ხა 300 ლარზე და 400 ლარზე ვერ იმუშავებს, ხო? რა მაღალ კვალიფიციური კადრია. დიახ. ისიც არის ეს განსხვავება, იმიტომ დავაზუსტა, რომ განსხვავებული არის, ვიცი, ძალიან ბევრი იმედგაცრუებული სტუდენტი, მაგრამ ადამიანები, რომლებმაც აქ იმუშავეს, ისინი ყოველთვის სწავლობენ ძალიან კარგ განაცხადებს, ანუ აქ გამოცდილება მიღებული ახალგაზრდები მართლა ძალიან ფასდება, ანუ ეს ერთი და ორი მაგალითი აგეუბნებით, არიან ჩემი მეგობრები, რომლებმაც აქ იმუშავეს 2-3-4 წელი და ძალიან მაღალი პოზიციები შესთავაზეს საქართველოში და ისინი არ არიან უკმაყოფილოები. მაგრამ სტუდენტების შემთხვევაში ნამდვილად არის ეს პრობლემა, მათ როდესაც მხოლოდ უნივერსიტეტის დიპლომი აქვთ, დღეს მოგახსენებათ უკვე განათლება ხელმისაწვდომია საზღვარგარეთ და დიდი კონკურენცია და მხოლოდ ის რომ აქ დაამთავრე შეიძლება არ იყოს იმის გარანტი, რომ კარგ სამსახურს იპოვნი საქართველოში. ეს პრობლემა ნამდვილად არის, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ მე აღვნიშნე, რომ ხელს უწყობს ჰოლანდია ხელს უწყობს უფრო მეტად მაშინ, როდესაც განსაქმებელ სწავლობენ ახალგაზრდები თავისით. შეიძლება გავიდეს 3-4 თვე ისე, რომ ახალგაზრდამ დაამთავროს უნივერსიტეტი და ვერ იპოვოს სამსახური და თვითონ სტუდენტები ძალიან უკაცრავად ადგილობრივსაც იგივე პრობლემები აქვს, ხო? დავაზუსტოთ. ადგილობრივსაც იგივე პრობლემები აქვს, კი. და ეს 3-4 თვე გაძლება არ უნდათ, ან ზოგი ფიქრობს, რომ ეს რაღაცა უფრო უტოპიური აზრია, რომ ეხლა აქ ასე 3-4 თვე იყვნენ და იმის იმედად გამოშთებათ, ვარ გამოშთებათ სამსახური და ამიტომ მიდიან. ამიტომ ეს ახალგაზრდები შესაბამისად ალბათ
იმედოდითაც იმედგაცრუებულები არ არიან, იმიტომ რომ მათ ალბათ არ ეცადნენ ბოლომდე, რომ აქ ეპოვნათ სამსახური და მათთვის ხელმისაწვდომი უფრო საქართველოს ბაზარი იყო. დიახ, მადლობა თათია, იმედის მომცემი ინფორმაციებია. ძალიან ბევრი ახალგაზრდა დაბრუნდეს ჩვენს ქვეყანაში და ის რესურსი, რა განათლება და ცოდნა და უნარებიც დააგროვა იმ ქვეყანაში, ნამდვილად ჩვენ ქვეყანაში დააბანტოს. უღრმესი მადლობა. ძალიან სასიამოვნო ინფორმაციას დავამატებდი კიდევ ჰოლანდიაში, ანუ როდესაც ახალგაზრდების პროგრამა დაიწყო და ტარდება ღონისძიებები, ორი ახალგაზრდა, რომელიც ჰოლანდიის მოქალაქეები არიან, მაგრამ საქართველოდან წარმოშობით, ისინი საქართველოში დაბრუნდნენ. ანუ მათ გაუსათ სურვილი, რომ საქართველოში წასულიყვნენ და მათ თავიდან ერთ-ერთ ქონა პრობლემა ის, რომ არ იყო მოქალაქე, შეიტანა ორმაგ მოქალაქეობაზე და ეს ტენდენციაც კი შეინიშნება ჰოლანდიაში, ანუ ეს მინდა რომ გითხრათ, არა მხოლოდ დიდი მოტივაცია. ძალიან სასიამოვნოა. მადლობა, ჩვენი დრო უკვე დასრულდა თათია. ძალიან დიდი მადლობა, თქვენთან გავაგზავნებთ კომუნიკაციას და ჩვენთვის საინტერესოა, როგორ ცხოვრობენ ჰოლანდიაში ქართველი სტუდენტები და რა განათლებას ეუფლებიან და რა დასაქმების შესაძლებლობებია უცხოეთში და საქართველოში. დიდი მადლობა ჰოლანდიდან ჩვენ თათია ჟუჟუნაძე გვერთვებოდა. მარი დრო აღარ დაგვჭირთ ჩვენ სასაუბროთ, ის დამჩენია მხოლოდ წარმატებები გისურვოთ. დიდი მადლობა. შემდგომში გელოდებით ახალი ინფორმაციებით, ახალი კვლევებით. და ეს ჩვენთვისაც ძალიან საინტერესო და ასე ვთქვათ, ეფექტური იქნება ერთობლივი მუშაობის თვალსაზრისით. ჩვენი გადაცემის მოსმენა შეგიძლიათ ინტერნეტის საშუალებით რადიო 1G. ჩვენი გადაცემის სტუმარი კი გახდათ მარიამ გოჩაშვილი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტისა და ჯიბას მიგრაციის მართვის პროგრამის მაგისტრი, კურსდამთავრებული, გადაცემის ავტორი ნანა ლომიძე, ხმის რეჟისორი თია ბიჭაშვილი და წამყვანი იამახარაძე, გემშვიდობებით. მიგრაციის მარშრუტები.